ეს არის მარტვილის ბოლო ობიექტი, რომელსაც ჩვენ დღეს ვიღებთ. ჩვენ ვიყავით ლუდის ბარში, სტრაპკვებაში და ეს არის საცხობი პური, სადაც ცხვება და რა თქმა უნდა, ჩვენთვის საინტერესო ობიექტია საცხობი გარდა. ხელობა იყო კარების დაკეტვის და რა თქმა უნდა, არ მივცეთ ამის უფლებას. იმიტომ რომ თუ შევდივართ, უნდა აუცილებლად უნდა ვნახოთ თუ რა არის და კარები პრინციპში უნდა დაეკეტათ. იმიტომ რომ აი ეს მსგავსობა არ უნდა იყოს არანაირი საცხობში. ნახეთ. შეხედეთ როგორია. შეხედეთ როგორ ჩამოდის და რა ზგავს კედლები. აი დაათვალიერეთ. რა თქმა უნდა, ექნებოდათ პრეტენზია და არ მოინდომებდნენ რომ შემოსულიყავით. შეხედეთ მაგი და რა ზგავს. მოდით დავათვალიეროთ. აი თვითონ ფორმები შეხედეთ და სინები რა ზგავს. აი ნახეთ რა საშინელებაა. შეხედეთ. აქ ნახეთ რა მდგომარეობა. აქ შუქი არის, მაგრამ როგორ ავანთო შუქი არ ვიცი. აი აქ. ამა შეხედეთ. აი ძირს ნახეთ რა მდგომარეობა. აი ეს არის დასაყოვნებელი პურის. ნუ ეს ირთვება და ჩვეულებრივად დაყოვნება მიმდინარეობს. ამ აბლაბუდების რაოდენობა შეხედეთ. აი ამა შეხედეთ. შეხედეთ რა მდგომარეობა. შეხედეთ ეს კოშმარი. ნახეთ. ყველგან აბლაბუდებია და კარების მდგომარეობა ნახეთ. აი რა სიბინძურია ყველგან. ობისოკო ნახეთ როგორი. და თვითონ აი ფორმები ნახეთ რა მდგომარეობაში. სინები ნახეთ აი როგორაა. ნახეთ. რა ზგავს შეხედეთ. ეს ახალი ფორმებია უფრო. ამ ფორმებთან პრეტენზია არანაირი არ მაქვს. კედლები ისე თუ ასე გაკეთებულია და ესე უნდა იყოს კედლები, მისი რეცხვა დეზინფექცია რო იყოს შესაძლებელი. ეს არის ცომის მოსაჭრელი. ნახეთ აი რა მდგომარეობაა, შეხედეთ. აი ნახეთ რა მდგომარეობაა, ყველაფერი დავათვალიეროთ ერთად. აი აქ ხდება ცომის მოთავსება და მუშა მდგომარეობაშია, მინდა რომ ხა ჩაიხედოს და გაჩვენოთ აი კამერაში რა ხდება შიგნით. აი ნამდვილად ცომის ნარჩენებია. აი შეხედეთ რა მდგომარეობა. ჭუჭყი იჭრება ჩვეულებრივად, აი. აი ნახეთ, აი ესე ასე უნდა მუშავდებოდეს მექანიკურად ყველაფერი და ესენი არაფერი არ უნდა იყოს. სუფთა უნდა იყოს. აი ეს არის ზეთის თასი, რაშიც ზეთია მოთავსებული და დასველება ხდება აი დანადგარის და რა თქმა უნდა ეს დანადგარი უნდა იწმინდებოდეს. ეს შეხედეთ საწყობი არის და საწყობში ნახეთ რა მდგომარეობაა და ამ საწყობში ღია კარებში ნახეთ სადაც ღიობებია შეხედეთ აქაც რა მდგომარეობაა ნახეთ. აი შეხედეთ ობიდან დაწყებული ყველაფერი აბსოლუტურად. აი ნახეთ რა სიბინძურია. აბსოლუტურად არაფერი არ სუფთავდება. მარტვილში 9 აპრილის 4 ნომერში არის ეს პურის ქარხანა. ნახეთ როგორი ფასები აწერია კიდევაც. 50-60 თეთრი ვერ გავიგე, ბატონი დიდი ლარი. ფასები კარგია. მაგრამ როგორია ბა პური? გამარჯობა. პური უკაცრა ვერ გავიგე პურის. რა გადავი? პურის ყიდვა არ შეიძლება თქვენთან? რატო მეჩხუბებით უკაცრა ვართ? არა, მეჩხუბები და იქნებ პურის ყიდვა მინდა, არ შეიძლება? არა, მომიხურა ფანჯარა. რაიმე გაწყენინეთ, ქალბატონო. როგორი პური გაქვთ, მაინტერესებს? ეს არის დიდი ბატონი? აჰა, რომელია? ეს არის დიდი და ეს არის პატარა. და რაღაცა კარგი ფასები გაქვთ, ხო? ეს სამ აი ესე იგი ლარიანი, აი ეს არის, შევეხე, იმიტომ რომ ცელოფანშია, ამას არ შევეხები, რა თქმა უნდა. პატარა არის 50 თეთრი და ესეთი ფუმფულა პური სიმპატიურად გამოიყურება. მარტო პური გაქვს, ფუნთუშები? არა, მარტო პური. აი ესეთი ლამაზი თვალები გაქვს და ნუ ვიბრაზდებით ძალიან. მე მესმის რომ როდესაც მადლობთ, როდესაც ბატონა შემოდის, ყველას უფუჭდება ხასიათი და განწყობა, მაგრამ თუ ობიექტი სუფთაა და კარგად და ხარისხიანად მუშაობს, მაშინ პირიქით, უხარიათ ხოლმე მისი დანახვა. ნუ ანტისანიტარი არის. მესმის ქალბატონო, რო თქვენ აი წინააღმდეგი იყავით ჩემი შემოსვლის, მესმის ძალიან კარგად. აი ეს რომ გამოაწმენდინოთ, აი ესენი რომ დაალაგოთ ყველგან და გამოაწმენდინოთ. კი, იმედია რომ მოგვარდება. იმედია რომ მოგვარდება. უფროსები არ არიან ამ ფართორი ისინი დაგილაპარაკებენ. იმედია რომ მოგვარდება. იმიტომ რომ აი ესეთი მდგომარეობაში მუშაობა პური რომელიც არ ირეცხება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გამოასწორებთ და
თხოვნა მაქვს თქვენთან კატეგორიულად აგრძალეთ და არ მოაწევიოთ აქ სიგარეტი არავის. ნახეთ და შეხედეთ აი როგორ ვისურები თვითონ აი მაში, როგორ დავისვარე საწარმოში. ეს არის პური საწარმო და აბლაბუდები და ამდენი ნაგავი არ უნდა იყოს. ბევრი რამე გაკეთებული გაქვთ თქვენ ხელმძღვანელობას, ნახარჯი, თანხები აქვთ, რომ მოეწესრიგებინათ. მაგრამ აი კიდი არის ბევრი რამე გასაკეთებელი. მე აი პატივს ვცემ, იმიტომ რომ კედლებია გაკეთებული, მაგრამ აი ფანჯრები ასეთ სიბინძურეში იყო და აი ეს ბუზის, ის აი ნუ ეს დაუშვებელია ყოვლად. და ძალიან დიდი თხოვნა მაქვს თქვენთან, სასწრაფოდ უთხარით, რომ აი ეს ტერიტორია გამორეცხონ კარგად, იმიტომ რომ აი ასეთ მდგომარეობაში იყოს და ჭერიდან აი ამდენი ცვენა მიმდინარეობდეს, ეს უკვე კრიტიკულია. ამას რისთვის გამოიყენებ? ზეთი. ამ თასებს აი რატო არეცხავენ? ამ თასის გარეცხოთ, რთული ხო არ არის? მე ხა თქვენ მესმის რომ რეალიზატორი ბზანდებით, თქვენ არა ხართ ამას არ ხმარობთ თქვენ. აქ გამყიდველი, დიახ, რეალიზატორი გამყიდველი. ამიტომ მე თქვენთან პრეტენზია ვერანაირად ვერ მექნება. მე მაქვს პრეტენზია იმასთან, ვინც ამას ხმარობს. ვინც თქვენთან მოდის, გენდობათ და პურს ყიდულობთ, იმას აუცილებლად ექნება პრეტენზია, იმიტომ რომ პური არის ის პროდუქტი, რომელსაც ვერ გავრეცხავთ. პურიც ამ მდგომარეობაში არ უნდა იყოს, ჩამოფარებული უნდა იყოს. ასეთი სიბინძური არ უნდა იყოს პურის თვითონ, სადაც ამზაპ პური და ამსაცერით მერწმუნდეთ იმ რაოდენობას, რასაც თქვენ უშვებთ, ვერ გაცრით. საცერი არა აქვთ, ხო? ნუ თქვენ არა ხართ ვალდებული რომ იცოდეთ, მაგრამ არაო მეუბნებით, ესე იგი აი ეს საცერია. თურმე ამ ხელა საწარმოს აი ამსაცერით ამუშავებენ. თონე დაკეტილია და არ გავაღებ, მაგრამ ნახეთ ჭერი. ჭერ შეხედეთ უბრალოდ, აი ამ უმსგავსობა შეხედეთ, ამ საშინელება შეხედეთ, აი ამას შეხედეთ, აი ამას შეხედეთ, ამას შეხედეთ. ეს ყველაფერი ობის სოკოა და აქ მზაპურები ხა გაყიდულია, მაგრამ რეალურად მზაპურიც არის. ვაიმე, აქ რა მდგომარეობა. ეს არის სამქროს მიმდებარე ტერიტორია, აი პირდაპირ გავედი აქედან. იმედი ამას არ იყენებენ, იმიტომ რომ ნაგავი აქვს განთავსებული და აქ არაფერი არა აქვს. იმედია რომ ამას არაფერში არ იყენებენ, მაგრამ ალბათ ასასმელს იცვლიან აქ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სამოსია აქ დაკიდებული, მაგრამ ნუ ესეც კატეგორიულად დაუშვებელია, იზოლირებული, ჩაკეტილი უნდა იყოს. ამას შეხედეთ. კარგით, მეორე ავიღოთ. შეიძლება ერთი ბინძურია, მეორე ავიღოთ, აი. ეს არის მტვერის ბუდე. ამას შეხედეთ. ყუთები უნდა გაირეცხოს აუცილებლად, სასწრაფოდ და სუფთად უნდა გააგრძელოთ მუშაობა. მე კიდე დავბრუნდები და იმედია ყველაფერი, რაც შენიშნა, მოგეცით გამოსწორებული და მხვდება. შეგახსენებთ, რომ დღეს გადავიღეთ მარტვილის სამი ობიექტი და დავასრულეთ აი ამ პურის ქარხნით, რომლის სახელწოდებაა გარდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ კიდევ არის რამდენიმე ობიექტი, რომელიც აუცილებლად უნდა გადავიღოთ, ასე რომ მარტვილი დაიმახსოვროთ, ჩვენ კიდევ ერთხელ ჩამოვალთ ამ ქალაქში.